შენ როცა ეს დაიწყე, არავის არ დაუწყი. იდეა თუ არის შენი, თუ გიყვარს. ხო. ის აუცილებლად გაცოცხლდება. აი რაღაც შენ სამყაროში ხარ მარტო თითისა, სადღაც მიდიხარ, ხარ მარტო და კი წამოვალ, მაგრამ მე ჩემთვის. ეხლა შეიძლება ისე გაიგონ ვიღაც ზეწყინოს, რომ რატო ჩვენ ვერ წამოვალთ? <laughs> ვერ. ხალხს მოგზაურობა დამთვალიერებელ შერევა დღეს. ძალიან ხარჯი ვეღარ ვერ დაგეწევა. რაც დრომ უნდა დაალაგოს, შენ ვერ დაალაგებ. თეორია ნამდვილი ხდება მაშინ, როდესაც ადამიანისთვის სარგებელი მოაქვს იმას. ტკივილი. მარტო ტკივილი ზრდის ადამიანს, რაც არ უნდა სამწუხარო იყოს. ხო, არა, ეგ კოშმარია. ერთად ეს იყო უბრალოდ გაქცევა კომფორტის ზონიდან. იქ მე დავინახე ჩემი თავი, რომელსაც არ ვიცნობდი. მაგრამ მე ვამბობ, რომ რაც მე დავინახე და როგორიც მინდოდა რომ ყოფილიყო, მე იმ ემოციას გაწვდი. მე ვფიქრობ, რომ რასაც სიყვარულით გააკეთებ, ის ყოველთვის იპოვის გზას.